როგორ აპირებდა ქართული ოცნება ბათუმის საკრებულოში კონფიგურაციის შეცვლას. მართველი პარტია თვითმართველობის არჩევნების შემდეგ უმცირესობაში აღმოჩნდა, მაგრამ ირაკლი ყობახიძე საზოგადოებას არწმუნებდა, რომ რეალობა შეიცვლებოდა. არჩევნებიდან ცოტა ხანში გახარიას პარტია მისმა ერთ-ერთმა წევრმა დატოვა. ქართულ ოცნებას მანდატები უმრავლესობის მოსაპოვებლად მაინც არ ყოფნიდა, ამიტომ ნუგზარ ფუტკარაძის გადაბირებას დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა. დადგება თუ არა აჭარის მთავრობის თავმჯდომარის პასუხისმგებლობის საკითხი. ოპოზიცია რიჟვაძის გადადგომას მას ითხოვს ჩვენი კორესპონდენტი ქეთი ხიდიშელი დეტალებით. ოპოზიცია ითხოვს, რომ ეს საქმე პირად კონტროლზე აიყვანოს სახალხო დამცველმა. ასევე ცნობილი ხდება, რომ ფუტკარაძის ტრაგიკული გარდაცვალების საქმით დაინტერესდებიან მესამე სექტორის წარმომადგენლები და არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები. ასევე მოიძიებენ ინფორმაციას, ხომ არ განხორციელდა ბათუმის საკრებულოს სხვა დეპუტატებზეც ანალოგიური ზეწოლა. თუმცა ამ საქმეს აქვს ასევე პოლიტიკური კონტექსტი და ის შეეხება სწორედ ბათუმის საკრებულოში არსებულ ძალთა ბალანს. ამ დროის მონაცემებით ოპოზიციას ბათუმის საკრებულოში ბულოში ყავს 17 დეპუტატი, 16 ყავს მართოლ პარტიას, ერთი არის დამოუკიდებელი დეპუტატი, თუმცა მას საეჭვო ვითარებაში დატოვა გიორგი გახარიას პოლიტიკური პარტია. ოპოზიცია ეჭვობს, რომ მასზეც ქართული ოცნების მხრიდან განხორციელდა ზეწოლა. თორნიკე რიჟვაძესა და ზაზადია სამიძეს დეპუტატის გარდაცვალება შესაძლოა თანამდებობის ფასად დაუჯდეთ. ოპოზიცია ითხოვს აჭარის მთავრობის მეთაურმა და ხელვაჩაურის მერმა პოსტები დატოვონ გამოძიების დასრულებამდე მაინც, რადგან ამ საქმეში მათი პირადი ინტერესი იკვეთება. ნუგზარ ფუტკარაძის გარდაცვალებამ ოპოზიცია დაარწმუნა, რომ ხელისუფლება ძალა უფლების შესანარჩუნებლად ბრძოლის აკრძალულ მეთოდებზე გადავიდა. არადა ამ საფრთხეებზე პოლიტიკოსები ჯერ კიდევ ტრაგედიამდე საუბრობდნენ. რეჟიმი არ ერიდება ადამიანების შანტაჟს და შედეგად ვიღებთ იმას, რომ ადამიანი, ჩვენი თანამებრძოლი, ბათუმის საკრებულოს დეპუტატი, დღეს უბრალოდ აღარ არის. თუ დადასტურდება, რასაც ნაციონალური მოძრაობა ამბობს და მას ამ ჩანაწერებს ამ ზეწოლასთან კავშირი აქვს ბატონი რიჟვაძის ოჯახის წევრს, რა თქმა უნდა, რიჟვაძემ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა თავის თავზე. თვითონ ეს მეთოდები, რაც არის, რასაც ორგანიზაცია ოცნება ახორციელებს, სამწუხაროდ ეს ფაქტი არის. ჩვენ შემთხვევაშიც არაერთხელ მომხდარა ეს ზეწოლა მუხარა ჩვენი კანდიდატების მიმართ, ჩვენი მხარდამჭერების მიმართ. არ გაგვიჭირდება უმრავლესობის პარი, უმრავლესობის ჩამოყალიბება. ეს განცხადება ირაკლი ყობახიძემ თვითმართველობის არჩევნების მეორე დღეს გააკეთა. რა მეთოდებით დაიბრუნებდა ოცნება დაკარგულ უმრავლესობას, თავმჯდომარეს არ უთქვამს. ამ განცხადებიდან მალევე ხელისუფლება გახარია ოპონენტების გადაბირების მცდელობაში ამხილა. მცდელობას უშედეგოდ არჩაულია და პარტია მალე ერთმა დეპუტატმა დატოვა. დღეს ხელისუფლება ამ ფაქტებსა და ნუგზარ ფუტკარაძის გარდაცვალებას შორის კავშირს ვერ ან არ ხედავს. ოჯახს როცა არასწორი ინფორმაცია საწვდი, დასაკვირველია, ეს არის უზნეობა და დარწმუნებული ვარ, ეს არასწორი ინფორმაცია და სხვა მნიშვნელოვანი თემების გადასაფარად არის წამოწეული. რატო აკეთებს ოპოზიცია ამას? იმიტომ რომ მე ვიმეორებ, ამ ოპოზიციას აქვს კომპლექს იმ ცოდვებისა, რაც ჩადენილი აქვს და უნდა რომ ეს ცოდვები რამენაირად რომ ვერინანიებს, სხვაც ცოდვილი გახადოს. ვისი ხელწერაა გადაბირება, დაშინება და მუქარა ამას საზოგადოება გადაწყვეტს, თუმცა არსებობს ფაქტები, მათ შორის არის ია კერზაიას გარდაცვალების საქმეც. ოჯახის წევრები სამართალს დღემდე ეძებენ, რადგან ფიქრობენ, რომ პედაგოგი ოცნების პოლიტიკურ ინტერესებს ემსხორპლა. ამ შემთხვევაში გამოძიება დაიწყო, თუმცა დანაშაულის ნიშნების არარსებობის გამო მალევე დაიხურა. დაჩემი სიცოცხლე შეეწირა ზუსტად ესეთ ამბავს. იქ იყო სხვანაირი შანტაჟი, რომ იქ ამბობდნენ, რომ ეთანამშრომლა უნდა ქართულ ოცნებასთან, ხო? აქაც პრაქტიკულად იგივეა, გამოძიებას არიწებენ, რაც თავარია. დაჩემი საქმეზე ორი თვის თავზე დაიწყეს, მას შემდეგ რაც აქციები გავმართეთ, მას შემდეგ რაც ოპოზიციურმა პარტიებმა მოიწვიეს განათლების მინისტრი. გამოძიების დაწყებას, რომ ოცნება ფუტკარაძის გარდაცვალების საქმეზე საჭიანურებს, ეს ფაქტია. სამართალ დამცველებს მასალები უკვე გადაეგზავნათ, თუმცა გამოკითხვაზე ჯერ არავინ დაუბარებიათ. საქმეს შეისწავლიან არასამთავრობო ორგანიზაციებიც, რადგან ფიქრობენ, რომ გამოქვეყნებული ჩანაწერი დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. აუცილებელია გამოძიება ჩატარდეს და გამოძიებამ ჩაატაროს ექსპერტიზა და ექსპერტიზის შედეგად დადგინდეს, ნამდვილად იყო თუ არა, ნამდვილად ქონა თუ არა ასეთ ფაქტებს ადგილი, თან მით უმეტეს რომ ეს შეეხება ძალიან მნიშვნელოვან პოლიტიკურ საკითხს ასევე. ჩვენც რა თქმა უნდა შევეცდებით მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია მოვიძიოთ, როგორც ამ ფაქტთან დაკავშირებით, ასევე სხვა დეპუტატებზე, ხომ არ ხორციელდებოდა მსგავსი ტიპის გადაბირების ცდელობები.
რატობებს თუ არა თანამდებობას თორნიკე რიჟვაძე უცნობია. სავარაუდოდ არა რადგან პოლიტიკური პასუხისმგებლობა მას არც ერთ შემთხვევაში უგრძნია. არც მაშინ, როცა ის და მამამისი ზონდერებთან სავარაუდო კავშირში ამხილეს და არც მაშინ, როცა რიჟვაძეები კორუფციულ გარიგებებსა და ნეპოტიზმში დაადანაშაულეს.